Михаил Ходорковский შესახებ გადაღებული სენსაციური დოკუმენტური ფილმის პრემიერა თბილისში ქართველი მაყურებლისათვის გახმაურებულ სურათის ჩვენება ამ წუთებში კინოთეატრ ამირანში იმართება. სურათი მთლიანად დოკუმენტურ ფაქტებს ეფუძნება და მასში პუტინის ის განცხადებებია გამოყენებული, სადაც ის ხოდორკოვსკის საქმის მიმართ პირად ინტერეს არ მალავს. თბილისური პრემიერა ეროვნული კინოცენტრისა და საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ორგანიზებით ტარდება. ელისო ჯარიაშვილი საუბრობს მომამის პირდაპირ. Ნევან ფილმის საპრემიერო ჩვენებისათვის უკვე შეიკრიბნენ საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები. ხოდორკოვსკის დრამატულ ისტორიას საქართველოში იცნობს თითქმის ყველა, შესაბამისად ამ სურათის მიმართ დაინტერესება ქვეყანაში იყო ძალიან მაღალი. სპეციალურად ამ ჩვენებისათვის ბერლინიდან თბილისში ჩამოვიდა ფილმის რეჟისორი, რომელიც სურათზე ხუთწლიანი მუშაობის შემდეგ სწორედ ახლახანს დარწმუნდა, თუ როგორი შეიძლება იყოს პოლიტპატიმრობის ისტორიის ფინალი. ძველი თბილისის ქუჩებში გერმანელ რეჟისორთან საუბარი დასასრულით იწყება, კარგი დასასრულით. კირილ ტუში მიხეილ ხოდორკოვსკის ისტორიაზე ხუთწლიანი მუშაობის შემდეგ მხოლოდ ახლა დარწმუნდა, რომ პოლიტტყვეობის ამბავს კარგი ფინალი აქვს. რუსეთში საპროტესტო ტალღამ კრემლის რეჟიმის მამხილებელი ფილმის შემქმნელი დაარწმუნა, რომ ხალხმა პუტინს მონსტრის ნიღაბი მოხსნა და შიში დაძლეულია. ეს არის ფილმი პუტინის რეჟიმსა და ხოდორკოვსკის ბედზე ერთდროულად, რადგან ეს ერთი მედლის ორი მხარეა. ხოდორკოვსკი პუტინის პერსონალური პატიმარია, ვინაიდან წარმატებულ თავისუფალ ბიზნესმენში პუტინმა კონკურენტი დაინახა, და როცა ქვეყანა მაფიის ლოგიკით იმართება, თავისუფალი ადამიანი შეგიძლია დაადანაშაულო და დაამარცხო. მე ყოველთვის მეგონა, რომ პოლიტიკური ტყვეობის ამბავს დრამატული ფინალი ექნებოდა, მაგრამ როცა მოსკოვის ქუჩებში გამოსული ხალხი დავინახე, რომელმაც პუტინს ძლევამოსილების ნიღაბი მოხსნა, დავწმუნდი, რომ ხოდორკოვსკის ისტორიაში Я себе вообще happy end. А посиди на Ходорковске, стань. Фамилия, имя, отчество. Ходорковский, Ходорковский. Национальность. Русский. რუსი მილიარდერის და დღეს უკვე რუსეთში ნომერ პირველი პოლიტიკური პატიმრის მიხეილ ხოდორკოვსკის რეალური ისტორია მსოფლიომ სწორედ კირილ ტუშის ამ ფილმიდან გაიცნო. მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე მდიდარი ადამიანის გზა მისი ბიზნესის დაწყებიდან პატიმრობამდე ფილმში მთლიანად დოკუმენტურ ფაქტებს ეფუძნება. ამ ფაქტების შეგროვება და ფილმის გადაღებები მუდმივი თვალთვალისა და სატელეფონო მოსმენების ფონზე მიმდინარეობდა. ფირი, რომლისთვისაც ყველა დიდი რუსული კინოთეატრი დაიხურა, ბერლინალეს საპრემიერო ჩვენებამდე ორჯერ მოიპარეს. ეს ფილმი რუსეთის პოლიტიკური რეალობის სარკეა, ამიტომაც წინასწარ ვიცოდით, რომ მისი ჩვენება აიკრძალებოდა. ასეც მოხდა. დიდ კინოთეატრებში ფილმი არ უჩვენებიათ. 5 წლის განმავლობაში მუშაობისას გვიჭირდა ნებართვის მოპოვება გადაღებაზე. ხალხს ეშინოდა ჩვენთან საუბარი, რადგან იცოდნენ, რომ მათთვის კამერის წინაშე სიმართლის თქმა ცუდად დამთავრდებოდა. ფილმში ჩანს, რომ ხოდორკოვსკის დაპატიმრება პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო. მეორე გასამართლება კი ცინიკური ფარსი. სურათი პუტინის განცხადებებითაა გამოყენებული, სადაც ის ხოდორკოვსკის საქმის მიმართ პირად ინტერეს არ საჯაროდ მალავდა. დოკუმენტურ სურათში ხოდორკოვსკის ინტერვიუც მოხდა, რომელიც დაპატიმრების შემდეგ მან პირველად ფილმის ავტორებს მისცა. დოკუმენტურ ფილმს ხოდორკოვსკი ჰქვია სურათს, რომელსაც ევროპის პრესტიჟულ კინოფესტივალზე დიდი გამოხმაურება მოყვა. ქართველი მაყურებელი დღეს იხილავს. დევანდელი ფილმი აჩვენებს, თუ როგორია ქვეყანა დემოკრატიის გარეშე და რა მოვიდა ერთ კონკრეტულ ადამიანს, ვინც ყველაზე მდიდარი კაცი რუსეთში და გახდა ყველაზე ცნობილი პატიმარი. ეს არის ფილმი, რომელმაც მოახდინა ნამდვილი ფურორი სხვადასხვა ფესტივალებზე, მათ შორის ბერლინალეზეც, და ეს არის ფილმი, რომელიც ორჯერ მოიპარეს მისი მთავარი დედანი და შეგვიძლია მივხვდეთ ვისი შეკვეთით. ფილმი გახდა აქტუალური ევროპული მაყურებლისთვის შარშან, იყო წარმოდგენილი პანორამაში, რომელიც არის ბერნინის კინოფესტივალის ოფიციალური პროგრამა, და ის, რომ დასავლეთის მაყურებელმა გაიგო რა პროცესები მიმდინარეობს ამა თუ იმ ქვეყანაში, მოფიქროთ, არის ძალიან საინტერესო. ყოველივე ამის გამო არ შეიძლება, რომ ეს ფილმი არ იყოს აქტუალური და საინტერესო სანახავე ქართველი მაყურებლისთვის. კომპანია იუკოსის მფლობელი 2003 წელს დააპატიმრეს. იმ დროისთვის ხოდორკოვსკი უკვე პლანეტის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ადამიანი იყო. ბრალი მას ფინანსურ მაქინაციებსა და გადასახადების დამალვაში წაუყენეს, თუმცა მთელი ევროპისთვის და ამერიკისთვის ხოდორკოვსკი ამ დრომდე პოლიტპატიმრად რჩება. მისთვის მისჯილი პატიმრობის 13 წელი კი უკანონოდ. ხელმძღვანელი კინოჩვენების ფორმატი ასეთია. პირველ რიგში რეჟისორი მაყურებელს წარუდგენს სურათს. კინოჩვენების დასრულების შემდეგ კი აუდიტორიას საშუალება ექნება რეჟისორს დაუსვას კითხვები, გამართება დისკუსია. მადლობა ელისო, ელისო ჯარიაშვილი საუბრობდა მომამის